სადაპირებ წასვლას ბატონო ივანე? ქალბატონო ეკა. ორი მაგიდა იყო დაახლოებით 30 კაცია. ვინც იჯდა ბატონ ბიძინას მაგიდაზეო, ყველა იქნება საპარლამენტო სიაშიო. ვინც იჯდა სოსო ჯაჭლიანის მაგიდაზეო, არც ერთი არ მოხვდება საპარლამენტო სიაშიო. ეს რომ გაუგია, ვიღაცები გადავიდნენ ბატონ ბიძინას მაგიდაზე და დაიწყეს სიმღერა, მაგრამ იმის მერე, რაც ბატონმა ბიძინამ კარგად მოიხსენა სოსო ჯაჭლიანი, ყველანი დაბრუნდნენ ჩემს უფრად. ვისად იქნება, რა ქვია, აუცილებლად ჩემთან იქნებით და ეს კი არის ყველა საუბარი, რომ ზოგი შეიძლება მოხდეს ბიზნესში, კი ბატონო მე დავეხმარე, მაგრამ ზოგი აღმართულებენ ხელისუფლებაში, ზოგი სადმე სკიპში, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გამოდიოდეს გუნდური პრინციპობიდან, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთი გუნდი.